კი ბურგერმაისტერში და გავსინჯე ახალი. საიდან წამოვიდით თქვენ? ბერჰაინდან წამოვედით, არ შეგვიშვეს. მორიგი მარცხი. და გავსინჯე ახალი. მე მგონია რომ მარტო მიგონება ჩემი მუშულა წამოხვალ მე მგონია რომ მეზარებოდა. ეს ბახის შოუ აღარ, ეს დაჩის შოუა. ბახი ვარა ბახი. სტილო. ხო და მოკლედ მინდოდა ეთქვა რომ არ არის კაი. ანუ ნორმალ. აი ცოტა არ წარმომიდგენია მე. ძალიან სწრაფად მივდივართ. ეხლა უნდა შევიდეთ ოსტში, ხო. ოსტი ქვია კლუბს. და ვნახოთ აბა აქ თუ შეგვიშვებენ. მე გამოვედით ოსტიდან და არის დილის 6 საათი და ანუ ძალიან ვერ ველოდით აი ამ ნახეთ. გზის ამოსვლა. ნიკამ გვითხრა რომ რაღაც ანუ დილა არისო გარეთო, მაგრამ ნუ მეთქი არა ესეთი დილა? ამას ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი. ვაუ. ვაუ. წამო. თვალი რომ გადაუგდო მოვიდა ალბათ ხო? ამას გადავახტები. კი. აი რა ლამაზი. რა ლამაზია. არა, არა, იმენა იქ მინდოდა რომ მდინარე კუნთოვნა. მე გიმღერებთ რა გინდათ? არა, არა. So many times. No. მალე გადმოვიდა გამოშვება. აუ. იმენა ისეთ ფეხზე იკრა და არავინ არ დაელოდა. ბახი, შენთვის მაქვს მხოლოდ ერთი წინადადება. So many times. So many times. ვაუ, ეს კიდევ მესიჯავს. არა, ამიჩო, აი მოვიდა, რა მაგიტო არა, ისე მე ვაუ, გაფრთხილად. ანუ მათ ბავშვები არიან აქ, ბებე. Something, something, იმიტომ. სიგაჭეს. Fuck. 95 degrees. წავედი. ქეთო. იმის ის როგორ არის? Wait. მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა არის მეორე დღე, ანუ 26 აპრილი და დღეს ვაპირებთ ბურგერების მოხոտვას და ასევე რა ვიცი, დარევას ალბათ. რა ფუსფუსია? ყვარლის სოუსი. აუ, ეს იმედად გავაფერო. აუ იმას ეს ლაზ რა გასწორებ რა? და ოთხი ფეხი გაქვს გასაკეთებელი. კიდევ ისუდა. მოკლედ ჭამეთ და ძალიან კმაყოფილები ვართ. ნინი, როგორ შეაფასებდი? ძალიან კაი იყო. ხო. ყველი სოუსი? ყველი სოუსმაც გაასწორა კი. სოუსი გავაკეთებინოთ ხოლმე და აღარ გამოვიძახოთ მერე ბურგერმაისტერს. ხო. ეხლა მე და ქეთო უნდა ვითამაშოთ რა? FIFA. FIFA. ვთამაშობთ ჯოკერს და ნიკამ უნდა იბოქსაოს ზემოთ დაჩისთან ერთად. ეს არის ჩემი current კარტი. 2 2 7 2 შევსებას. პასი. დავაი ნიკა. მოკლედ, ეხლა არის 9:15 წუთი და ესეთი ცა არის ამჟამად. ძალიან ძალიან მიყვარს. ნახეთ. და ესე იმენა ბავშვები ვთქვი. კი, ძალიან ბავშვები ვართ. They're double locked up. აუ, double lock. ვი გაილახა? აი პატარა ვენეცია გვაქვს რა. განამორბაზე მაქვს გული რა. მეგობრებო, მოკლედ ახლა არის კვირა, 11-ის ნახევარი და ველოდები ტრამვაის, რომ წავიდე პილატესზე. და დღეს ესეთი გეგმა მაქვს, რომ პილატესიდან მოვალ და მერე წავალ სომელიეს კურსზე. რაღაც ორსაათიანი კურსი არის. და ეხა არ ვიცი თუ ხედავთ, მაგრამ ძალიან ბევრი ბუნტყლი დაფრინავს. It is. Yeah, because you can prepare this at home. It's very I want to just open it. Yes, right? Oh my God. Three completely unrelated things. უბრალოდ გამოვედი wine tasting-იდან თუ სომელიეს კურსიდან. ცოტა დავთვერი და ეხლა წამოვედი, რომ ბავშვებს შევხვდე. არიან რაღაც პარკში ჰერმანშტრასეზე და ამავდროულად ვჭამ ბურგერმაისტერის cookies. არა, დანარჩენი.